Гейден из Лука Майсурадзия. Умолся сдохрете. Шен, ником хейдзей к небе. Схор, башир, хел, чуни сах, мистер, как это башир, гузли. Да пехеб земги, да я мат хел, жиар мук тебе. Та на вот чуни ченг за сгаму к небе. И кидо мне го прави так чирдево. Ицит, роме, састеги, дажжис, мум хриарва. Амитон? Твен твитон, дажжи, тертманес. Шриди! Цхра! Ати! Исе руи цоди коба маму гичи. Та исе сисис ром... Лука мои сура дзаха. Та шен райци. Гошин ви ави кабинеч кобаста. Расит хол, ваша. Ити расац. Акедан, чему твер гахолт. Ак. Бешегит сопт хаос. Гарет гиде, тко ин дахмале ма нам чек дэм. Нико! Руацлали! Расчеви! Расчеви! Хтас гамок чен сухо элас. Эй, гет. Рузин эпс тави да анди бит. Винцицис ром сакмариси сакмарисия. Овол твой сэкнеба сакмарис. Сангим Лилия. Бабушу бачи заглипал, да. Муму ерхо. Сучем тен ждатику. Легавц тен. Ветро, даджеки? Танчи дебо. Таджохи му мидане ветро де. Нагей нахар азгар буде. Чеми ერთადერთი მეგობარი იყო. Ერთო თამაშობდით და კრილი გამკრა. წამომივიდა სისხლი. ბავშვი ვიღავი ვიტირე მივარდის არში. გაგიზდა მამაჩემი. უნდა მოკლავო. კედლიდან ტოფი ჩამოიღო. პირველად მეჭინა მაშინ ტოფი ხელში. Ямас рогур весло. Чем хэши газдили? Чем и муму метки? Нормально, чем ситро каноне иго. Виде кида укуре дес, мики цине да куце зере. Ама чем и чамчи цине дес, роле, роле, шела цирако.
გარდა ასეთი ჯიუტი. Благородие. Телеграмма из Петербурга. Настя. არ დამიგვიანეთ. აქ უნდა ყოფილი იყვნენ უკვე. მოვლენ. ყოველთვის მოდიან. мама. Спасибо. Чего? Ярах, соучай. Ну, нервила, вообще крабули как супа.
ეს თქვენი გოგოსთვის. კარგად დაუმიზნოს, ორი თქვია ჩადის. Папас гадается, но пасекаци мы сетка с уродом. Карки. Калс да утривли. გავრცელებდნენ და აყენ ერთი ადგილი, მაგრამ არა. იმდენი წერე. უხედავ წერა მაგიტანა. აი ნამოსწრებული ხარ. ბატონო ივანე. როგორ? ეგენა. მარტო გრიგორის ტრაკის ლოგოსთვის გჭირდება. მავნებლობა. მავნებლობა, ბატონებო. უდიდესი ცოდვა. ასევე დიდი ცოდვა სამშობლოს ხალხი. და საცოდავია კაცი, რომელიც ამ ორ ცოდვას ერთდროულად ჩადის. საცოდავი და სახელმწიფოსთვის საშიში. აი ამ ბატონმა რამდენჯერ წილი დაგწამა ჯერმე და შემდეგ ცხონებულ ლევანა მილახვარს. შემდეგ უკვე ჩვენი ქალაქის ახალ მმართველს გრიგოლ მიქელაძეს. მაგრამ ტყუილს მოკლე ფეხები აქვს. ისე კი ხარ ღირსი ფეხები დაკიდოს კაცმა. მაგრამ არა, იმპერატორის კანონები გრძალავს, ასე რომ ყელზე ყულფიც ეყოფა მწურბელას. აიყვანეთ. რაო? ეს ყველაფერი არ გავს რა გმირულად სიკვდილს, ხა? როზე ხენია ერთსენი სამართალი ბოტყად. ა დროზე კიბოტუნო სიბილ ნიჟილს ბოლოს უგენ საოცრებლად შემოსულერთ.
როგორ ხარ? დღეს რა ჯანდაბა უნდა დაკუპას? Папа, браво. А ведь сюда с договором так и да. Ведь вы гордам там там максимально, а? Рагаться с мем гуни гуат хуэпсе. Цвета бурс моги там гинга. Шорца хвалми ту про ахло захмочнеби имастан раса цакамде гаурподи. Вин да гехмареба вин. Мате паушве верхедал. Ту ное ават мгопи каци. Ам папа. Ара папа гай кация. Маграм тависи оми апс, тависи да тависи мизнеби. Тависи керунда из окро. Шигане бирато шегешне. Апас шешиндат. Ара. Ертманети ჭირდებათ ერთმანეთი. Маш. Папас пшидоба უნდა. Паша საკიდან უნდა გასვლა. Ამას ოქროსთვის ხსები ჭირდება. იმას პარაკებს იქეთ უნდა დახმარება. Папас უნდა რომ ყველაფერი ჩუმად მოხდეს. Пашას კიდე ეშინია რომელიმე შიგანმა წილში ყელი არ გამოწრას. Укро хахзаки жепс, Нико!
შენაც, მომეც. მაგას თავი დაანებე, თორემ შენს თავს კარგად გავალახინე. აი ძმე ყოფილა. ჩარის კაცები მოდიან. რა მოხდა მე გეხმარები? მე ისევ ჩემი მოსავლელი იქნება. მე რა მაგის დაჯობია? დაიაც. Что здесь происходит? Пинка под жопу. А ну пошел отсюда! Ваня, двигай. Кстати, куда мало бы? Наполеонს ელაპარაკებ მაშინ. Там ოგიყვა ელბაზე როგორ გადაასახლეს. Ну. Упро საინტერესო რაღაცები მომა. Ра. Окрозе მითხრა. Ра. შენ არ მეტყვი არაფერს. თუ ვერ დავიმსახურე ჯერ შენ დომა. ნაპოლეონი არც ისეთი გიჟია, როგორსაც თამაშობს. მე გავიგე, რომ აქ ყველა თავის თამაშს თამაშობს, მაგრამ შენ რას თამაშობ? შენ თამაშს რევოლუცია ხო? Революция скипевре ярах исчерден. Ярах спур на нукру. Коба император спарос, чен коба смогуарот. Коба окрос. Шигану бисашвали бит. Эзидеба. Паша зустат кетру истрон стават келста уцепу. Провисхуя. Рети. Царь или Хелевин? Я рад, я рад, я рад. Лука. Момиш. Фунгарит халхи квагодима. Квердит там и декита. Себе маленько кивано кита. Жиганы сатаминда. Жиганы псара. Пашас. Магата чирдеба, чени да хмарима. Окро родис гаут. Ховела хале дабс. Когос халхи мина. Рогурце сигамит. Сатвац парамис территориазе унда кундет сацоби. Ту киде гавшеме саткмили ехла мемитхали. Агар минда схвизган схва симртле гавли. Thank you.
ეს რა არის? ეს ნაპოლეონიც. თუ ის არის, ასაც მე ვფიქრო. უფრო მალე გავალთ, ვიდრე მე გეკმაოთ. Ну, чем там у нас? Сися, мухойди. Ураха, мамка. Мара, мамкане. Пошли. Шейдзле бэзэш чавиде. Иди. Чёрт, царца, хвиде! Мухтар, ама? Ану, кури. Эхэп скирт гавс киде. Эхлац мирт гавс. Арит, уйдем ухта. Эти карги гадцы, комиссиоцы. Прокламация успешная. Сгоздили ты чем махчес. А чамера. Хели тайпан. Ты зашел. Чеши. Цели дрой арги джами. Жда шеқваре булия. Шеқваре булия ра исаги. Кого ки я рамар? Ку нашу ваши? Нашу ваши я да... Тама не берти тави ра. Песо дзе, куку рашу ваше. А, не бед бич тави. Тави си сакни са твитоницис. Да, не бед, да, не бед. Песо дзе, тамо, из дава бина вот, да, мере цена да тави си вино тебе. Тамо, тамо. Омарта ламазия ту меме чуни ба. Ламазия, мати, ламазия.
ხაზია. შენ ხო არ მოგეწონა? ოდა ეგრე. იმიტომ რომ მიყვარს. რაღამ გონი რა, გაბურებული დავდი რა რამდენი ხანია რა. თადეკ რა, უფ. ყარები აქ ამდენი. არა. მარა ბიჭო, ერთი გოგო კი იყო გვერდის სოფლიდან. მამა ჩემს მოწონდა, კაი ოჯახია, გინდა თუ არა ცოლად უნდა მოიყვანო. მე? კაი გოგო კი იყო, მარა. თან რამოდენ ხელები ქონდა ბიჭო, იცი რომ. სამი კაცი საქმეს მარტო აკეთებდა. მარა კატოს უ სხვა არა. ბიჭო, აქ როგორ დავტოვა? უცნაურია რა. რა? აი აქ რომ შეიძლება ვინმე შეგიყვარდეს. ო. უცნაურია. შენ ბიჭო, ყვარებია ვინმეა? რა გინდა? რა მინდა პირა? ეს დრო არ არის ბარა. ხალე ეტაპი მოდის. ჯერდები. შევთანხმდით? კობა ამ ჯოჯოხეთშიც არ კარგავ მალერებს. სტივი. ა?
Андрей. Коба, рад тебя видеть. Добрый день. Саша, мы туда выехали. Чай, Джо. Сирцхвилия, тавади хармайт. Шен, цим бы шер майго? Ола икровый ход садац гагутни, шен чуджо хэчи мамицэвда оба. Мэрэ, чуджо хэчи ярварда. Басрули сгмазэ чэмэ бичэ бичэ моцу дэбия, да цимбири сана трэлига их дэба. Мэхламэ вила баракэб, шен момисме. Омиэвит разгинэдат. Телеко вам хелши чай идет. Погром майнц из этих хорис шуле бы дарчит рвора бицеват. И все виси агрце лефта дам я не виста охотцов. Расер чуде, вишу дзияс. Жаги буде им дане шоу. Амиткари, расер чуде, им дане шоу. Ավերևից դա գիտեմ դիկարը, շենրայերի խորիշուն եմ է, սիտոցղրից բոլուսացագրծել է բեն ադամիանևից ծամել պասաս։ Մամա, մոխվետի… Մարամը հոտորի շենչուրից հոծ եմ դակը։ Анастасисма. О, рамдень я раки купила. Рад за дагарги моги там. Кого твали сине были рамухте? Сергей Михайлович Чамослас нам дыба тарве вот. Хо. Мисси Чамосло чвени шецтома его. Эк шецтома гаму вас вере дуга. Сергей Михайлович Петербургши, мой китхаван. Окросац. Маграм, гуяни икнеба. Царство небесное, Сергей Михайлович.
Извините, ваше благородие. Как ты бы? Ну, ведь там прибыл. Чура, чем с мегобоздом из халкс сатана тут камоц хобощит его? Об этом мы уже позаботились. Очер, да успокоил. Вихлад сюда давай свинут, да сарамус. Барак шише выйдет. Я. Ну, нет. Слава. Да, я слава. Быстрее! Пошли, пошли! Построились два ряда. Ну, быстро! Шевели! Погонять! Не отставать! Быстро! Все в картуле говорит. Да, Гин. Да там мудиха, там все еще везде. Да там аргасвен, там все. Николас Лобжанидзе ори на бежицей. Састум расхлопили портие, ромел нас. Уцхуели стумари мокла да гадарсу. Арцхуени, я не говорил. Эса, ашени картули стумарт мокварелба. Седи, седи. Колели. Колели. Авазаки. Колели. Ачаги. Вам дагихшут, фантазия, а? Арсейли буд, эльти аферисти, а на ванчуристы копили год, квеншорис. Алла, о? О, эсу кэса интересуа. Кита, лоладзе, орина бичицин. Жандармы, о, ордены бесконья. А на верчей его, дичь. Аквас лунебас. Калеби, штами.
აყვა კაჩაღებს. აყვა რომელიც. ერთ-ერთი კაჩაღი ლუკა მაისურებზე სიკვდილსაც კი გადაარჩინა. მადლი ჭერს ხო ავიჭუ ნალიც ხენს ხემის სიმს სიმიგუ რწმენა ლექს ფარი ხმალს ბედი წამს ოქრო თვალს ქარი გემს უცვლის ზღვებს სადახ ცეცხლი მზეს ფესვიცას აზრი გზას ცოდნა ერს არსიდროს ხელი ხელ ჯანი გულს ზერა შორს იქაც თოვს ბარდნის მთებს იქაც წვიმს იქაც თოვს იქაც დებს.